რადგანაც კოსმოსში თანამგზავრების რაოდენობა იზრდება და კაცობრიობა სულ უფრო და უფრო უკეთ ითვისებს არა მიწიერ სივრცეს. კოსმოსური რეკლამები შესაძლოა მალე რეალობადაც იქცეს. დღესდღეობით რეკლამებს ვაწყდებით ცხოვრების თითქმის ყველა ასპექტში. მალე ისინი შესაძლოა ცაზეც კი ვიხილოთ. აქედან გამომდინარე რეკლამებისგან დაცული ერთადერთი ადგილი სიზმრების სამყაროა. მაგრამ რა იქნება თუ კი ერთ დღესაც რეკლამები ჩვენს სიზმრებშიც შემოაღწევს? 2 წლის წინ ძილისა და სიზმრების 38 ექსპერტისგან შემდგარმა ჯგუფმა გაფრთხილება გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც სიზმრებში რეკლამების ჩვენება მალე შეიძლება რეალობად იქცეს. არაა გასაკვირი, რომ მარკეტერებისთვის ჩვენი სიზმრებით მანიპულაცია მომხიბლავი შესაძლებლობაა, რადგან სიზმრებს ადამიანების უმეტესობისათვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. ისინი აყალიბებს ძლიერ ასოციაციებს. ამერიკული მარკეტინგის ასოციაციის ნიუ-იორკის 2021 წლის მარკეტინგის მომავლის გამოკითხვამ, რომელშიც მონაწილეობა მიიღო სხვადასხვა ამერიკული ფირმების 400 მარკეტერმა, დაადგინა, რომ მათგან 3/4 მიზნად ისახავს სიზმრებში სარეკლამო ტექნოლოგიების დანერგვას 2025 წლიდან. და მაინც ეს მხოლოდ ტიპური მარკეტინგული აჟიოტაჟია თუ მოახლოებული დისტოპიური რეალობის გულწრფელი აღიარება. აღსანიშნავია, რომ მეცნიერებმა უკვე შეიმუშავეს ჩვენი სიზმრების შინაარსის შეცვლის მეთოდები. 2020 წელს ადამ ჰარ-ჰოროვიცმა, დოქტორანტმა MIT-ს Fluid Interfaces ჯგუფში, გამოიყენა ახალი მოწყობილობა სახელწოდებით დორმიო, რათა გავლენა მოეხდინა ცდის პირების სიზმრების შინაარსზე. სისტემა აღმოაჩენს, როდის შედის ადამიანი ჰიპნაგოგიაში, ანუ ცნობიერების გარდამავალ მდგომარეობაში სიფხისლესა და ძილს შორის. შემდეგ კი უკრავს სპეციფიკურ აუდიო სტიმულს, რათა შეცვალოს ინდივიდის სიზმრები. ჰარის გამოქვეყნებულ კვლევაში დორმიოზე მან და მისმა თანაავტორებმა წარმატებით გამოიყენეს სისტემა და სუბიექტებს დაასიზმრეს ხეები. ამის მიუხედავად იმისთვის, რომ კომპანიებმა არ იფიქრონ ამ ტიპის არაეთიკური სტრატეგიის შემუშავებაზე, კვლევის ავტორები ამტკიცებენ, რომ საჭიროა ზომების მიღება. მათი თქმით, ამგვარი ტექნოლოგია უნდა გამოვიყენოთ კეთილი მიზნებისთვის, როგორებიცაა კოშმარების მოშორება, სტრესის, ტრავმებისა და ადიქციის დაძლევა და ასე შემდეგ. და თქვენ თუ ისურვებდით ძილის დროს რეკლამების ყურებას? გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. ლინკი ჩაშენებულია მთავარ გვერდზე YouTube-ის სიმბოლო აიკონში..